სურსათის მედიკამენტებისა და საწვავის შემდეგ მთავრობა პესტიციდებისა და აგროქიმიკატების ფასების რეგულირებაზე მსჯელობს. საკითხი უკვე განიხილება ფერმერებთან და დარგის სპეციალისტებთან. ამავდროულად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამოწვევად მიიჩნევენ პესტიციდების გამოყენების მაჩვენებელს. კონკრეტულად რა გახდა პესტიციდების ფასების შესწავლის მიზეზი, რა რეალობაა აგროქიმიკატების გამოყენებასთან დაკავშირებით და როდის უნდა ველოდოთ კონკრეტულ სამოქმედო გეგმას. სტუმართან სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსთან ნიკოლოზ მესხთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონო ნიკოლოზ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დილიდან ხართ ჩვენი სტუმარი. უნდა ვისაუბროთ სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებაზე, რაც უკავშირდება აგროქიმიკატებისა და პესტიციდების გამოყენების საკითხს, რაც შეეხება ფასის ნაწილს, რაც ახლა არის აქცენტში, რა გახდა პირდაპირი მიზეზი, სწორედ ამ ნაწილში ფასების შესწავლის, ეს არის ფერმერების უკმაყოფილება, ბაზრის ანალიზი, საერთაშორისო ტენდენციები, თუ ყველაფერი ერთად ცოტა და ასევე საინტერესოა, როდესაც საუბარია რეგულაციაზე, ფასთან მიმართებაში, აქ აქცენტი გაკეთდება უშუალოდ ფასის კონტროლზე, თუ გარემო უნდა იყოს მეტად კონკურენტული, რომ ბაზარმა დაასტაბილუროს ფასი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისათვის. სურსათის ეროვნული სააგენტო წარმოადგენს ქვეყანაში პესტიციდებისა და აგროქიმიკატების მარეგისტრირებელ და ასევე მაკონტროლებელ ორგანოს. დღეისათვის გამოსაყენებლად ნებადართული და კატალოგში შეტანილია პესტიციდების 300-ზე მეტი მოქმედი ნივთიერება, ეს აერთიანებს 1000-ზე მეტ პესტიციდს და ასევე 1400-მდე აგროქიმიკატი, იგივე სასუქი, რომელსაც დიდი წილი უჭირავს პირველად წარმოებაში და ფერმერების მიერ გაწეული დანახარჯების დიდი წილი ზუსტად ამ პროდუქტზე მოდის და არაერთხელ ფერმერებს აღუნიშნავთ შეხვედრების დროს პესტიციდების მაღალი ფასის შესახებ და გამომდინარე აქედან საჭირო გახდა შესწავლა სიღრმისეული შესწავლა ამ ფასების ქვეყანაში და საკითხის სიმწვავე და მნიშვნელობა, რომ მეტად თვალსაჩინო გახდეს ჩვენი მაყურებლისთვის სასოფლო სამეურნეო პროდუქციის წარმოების მოყვანის პროცესში დაახლოებით რა პროცენტული წილი მოდის სწორედ ფინანსურ ნაწილში გულისხმობ პესტიციდებსა და აგროქიმიკატების გამოყენებაზე. კი, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა განსხვავებული, სხვადასხვა კულტურების მიხედვით, შეიძლება ეს 10% კი შეადგენდეს, ამიტომ მნიშვნელოვანია ზუსტად სწორად გამოვიყენოთ ჩვენ ეს პესტიციდები, იყოს ხელმისაწვდომი ფერმერებისთვის და ფერმერების მიერ გატარებული ღონისძიება იყოს მაქსიმალურად ეფექტური. ანუ ვისაც გამოიყენება ეს საშუალებები, მაქსიმალურად მივიღოთ მაღალი ეფექტი, მინიმალური დანახარჯებით. ეს არის მთავარი მიზანი და მნიშვნელოვანია თითოეულ ფერმერს ასევე მიეწოდებოდეს ხარისხიანი პროდუქცია და ამ კუთხით სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს კონტროლს, ხარისხის კონტროლს ესეთი პროდუქციის და სახელმწიფო კონტროლის პროგრამის ფარგლებში ხდება სარეალიზაციო ობიექტების მონიტორინგი, ნიმუშის აღება და ლაბორატორიულად კვლევა თუ რამდენად შეესაბამება ეს პროდუქცია იმ ხარისხს, იმ სტანდარტს, რაც არის დადგენილი. ეს მექანიზმები რამდენად არის საკმარისი თქვენი გამოცდილებით და თქვენი ხედვით, რაიმე სიახლეს თუ განიხილავთ სწორედ ახლა საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, გარდა ფასისა, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია სოციალური და უსაფრთხოების ნაწილი, ხომ ესე? დიახ, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძალიან აქტიურ ღონისძიებას ატარებს ამ კუთხით და ევროკავშირთან საკანონმდებლო მიახლოების ფარგლებში ჩვენ დავნერგეთ რეგულაცია, ეს არის 2928, რომლის შესაბამისადაც მიღებული იქნა მთავრობის დადგენილება პესტიციდების მდგრადი გამოყენების მისაღწევად გასატარებელი ღონისძიების შესახებ და მინისტრის ინიციატივით უკვე ძალაში შევიდა სამოქმედო გეგმა და ეს გეგმა ითვალისწინებს ამ მიმართულებით ძალიან ესეთ მნიშვნელოვან აქტივობებს. ეს შეეხება პირველ რიგში
მომხმარებლების, პესტიციდების მომხმარებლების დაყოფას, პროფესიონალ მომხმარებლებად და არაპროფესიონალ მომხმარებლებად. ეხლა რას ნიშნავს პროფესიონალი მომხმარებელი? თითოეულ ფერმერს უნდა ჰქონდეს შესაბამისი ცოდნა, რომ ეფექტური იყოს მათ მიერ გატარებული ღონისძიებები და ასევე მინიმალური ზემოქმედება მოახდინონ მათ ჯანმრთელობაზე და ასევე გარემოზე, რადგან ვიცით, რომ პესტიციდების არასწორმა გამოყენებამ შეიძლება უარყოფითი შედეგები მოგცეს. ანუ ეს გულისხმობს ამ პროფესიონალი მომხმარებლისთვის ყველა საჭირო ინფორმაციის მოწოდებას, მათი ცნობიერების ამაღლებას და შესაბამისი წესით მათ სერტიფიცირებას. ასევე პროფესიონალებთან დარეგულირება ამ საკითხის უფრო მარტივი იქნება, მაგრამ როდესაც საქმე გვაქვს არაპროფესიონალებთან, ანუ რიგით ფერმერებთან, ამ შემთხვევაში რას გეკმავთ? რომლებიცაც ხელმისაწვდომია აგროქიმიკა, კატები და პესტიციდები უგეგმოდ. კი, აქ ასევე პროფესიონალ მომხმარებელს შეიძლება ნებისმიერი კატეგორიის პრეპარატი შეძენა, რაც შეეხება მოყვარულს, ვისაც შეიძლება პატარა ფართობი აქვს, საკუთარი დეკორატიული მცენარეები და უნდა იქ გაატარონ ღონისძიებები, აქ იქნება სპეციალური შეფუთვები და სპეციალური, ასე ვთქვათ, კატეგორიის პესტიციდები, რომელთა შეძენაც მათ შეეძლებათ. ანუ მათ არ ექნებათ წვდომა ყველა კატეგორიის პესტიციდის შეძენას. ანუ ეხლა ეს მოცემული მომენტისთვის ეს დარეგულირებული არ არის, თუმცა ეს მოითხოვს საკმაოდ დიდი სამუშაოს ჩატარებას და ევროპის ქვეყნებს 10 წელზე მეტი დასჭირდათ ამ სამოქმედო გეგმის სრულად დანერგვისთვის და ამ პროცესში ვართ ეხლა, მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს და ჩვენ გეგმის შესაბამისად იმ ვადებს მივყვებით. ასევე ამ გეგმის ფარგლებში გათვალისწინებული არის შემასხურებელი აგრეგატების სერტიფიცირება და მათი, ასე ვთქვათ, დაკალიბრება, რადგან მნიშვნელოვანია თითოეული ფერმერის მიერ გატარებული ღონისძიების დროს გამართული და თანამედროვე შემასხურებელი აგრეგატით მოხდეს ღონისძიების ჩატარება, რადგან პირდაპირ არის დამოკიდებული გატარებული ღონისძიებების ეფექტურობა ზუსტად ამ აგრეგატების გამართულ მუშაობასთან. ამიტომ ამ მიმართულებასაც ამ გეგმაში ექცევა დიდი ყურადღება და როგორც აღნიშნეთ, ასევე ცნობიერების ამაღლებას, სწავლებას ფერმერების და მათ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღონ, ამისათვის საჭირო იქნება კვალიფიციური საკონსულტაციო მომსახურება და გეგმით გათვალისწინებულია ამ მიმართულების გაძლიერება, როგორც სახელმწიფო საკონსულტაციო მიმართულებით, ასევე კერძო საკონსულტაციო მომსახურებას ექნება სტიმული. ვადებზეა საუბარი, რომ გითხრათ. ვადები თავიდან პირველ წლებში ეს გეგმა იყო 10 წლიანი, თუმცა ამ გეგმის გარკვეულმა ელემენტებმა უკვე აქეთ გადმოიწია და 2026-27-28 წლებში ძირითადი ღონისძიებები განხორციელდება ამ გეგმის ფარგლებში. კი ბატონო, და რომ დაუბრუნდეთ კონკურენციას და ფასს, რაც ახლა არის მნიშვნელოვნად აქტუალური, როგორც ახსენეთ, 1000-ზე მეტი პესტიციდი და 1400-მდე აგროქიმიკატი არის ხელმისაწვდომი ბაზარზე. უკაცრავად საკმაოდ დიდი მოცულობის, დიდი რაოდენობის ხელმისაწვდომობა არის. ეს რამდენად უწყობს კონკურენციას ხელს და ასევე ფერმერების უკავშირიდან გამომდინარე, ვიცით რომ ასევე კონკურენციის სააგენტო არის ჩართული საკითხში და ახორციელებს მონიტორინგს. კოორდინაციის ხარისხი თქვენს შორის როგორია და უკვე რა აქცენტებია გამოკვეთილი? კი, მოგეხსენებათ, რამოდენიმე დღის წინ გაჟღერდა ეს ინფორმაცია და პრემიერის ინიციატივით მიმდინარეობს პესტიციდებისა და აგროქიმიკატების ფასების სიღრმისეული შესწავლა და სააგენტო აქტიურად თანამშრომლობს კონკურენციისა და მომხმარებელთა დაცვის სააგენტოსთან და აქტიურად მიდის მუშაობა სამუშაო რეჟიმში, რათა მოხდეს შესწავლა ამ ფასების, წარმოქმნის თითოეულ კონკრეტულ პრეპარატზე, რომელიც გამოიყენება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ უკვე იდენტიფიცირება მოვახდინეთ იმ პოპულარული და ყველაზე, ასე ვთქვათ, გამოყენებადი პრეპარატების ქვეყანაში. ჩვენ ასევე გვაქვს ყველა მონაცემი პრეპარატების იმპორტთან დაკავშირებით, გაყიდვასთან დაკავშირებით, მის ფასებთან დაკავშირებით და როგორც მოგახსენეთ, აქტიური მუშაობა მიდის სააგენტოსთან ერთად ამ ფასების შესწავლას. ძირითადად რომელი ქვეყნიდან ხდება ამ პროდუქციის იმპორტი საინტერესოა და რამდენად მოდის ეს შესაბამისობაში, ვთქვათ, დასავლურ სტანდარტებთან.
ამ მიმართულებითაც თუ განიხილავთ სწორედ ხარისხის ამაღლების მიზნით, თქვათ, დივერსიფიცირებას? ჩვენ წეგან ვახსენეთ ევროპასთან საკანონმდებლო მიახლოება და ჩვენი რეგისტრაციის პრინციპები პესტიციდების ასევე მიახლოებულია ევროკავშირის სარეგისტრაციო სისტემასთან და ასევე ქვეყანაში წარმოდგენილია ისეთი კომპანიები, როგორიც არის ევროპული იგივე ბაიერი, ბასფი, სინგენტა, მსოფლიო წამყვანი ბრენდები და ასევე არსებობს ქვეყანაში ჯენერიკი, ასე ვთქვათ, პროდუქცია, რომელიც იწარმოება თურქეთის რესპუბლიკაში, ასევე ჩინეთში, ასევე ინდოეთში, ანუ ბაზარი საკმაოდ დივერსიფიცირებულია და ქვეყანაში წარმოდგენილია საკმაოდ, ასე ვთქვათ, ფართო სპექტრი ამ კომპანიების და პესტიციდების. ეს რა თქმა უნდა ქმნის კონკურენტუნარიან გარემოს, თუმცა საკითხი საჭიროებს შესწავლას დამატებით და როდესაც უკვე კონკრეტული შედეგები გვექნება, აუცილებლად ეცნობება საზოგადოებას ამასთან დაკავშირებით. და ბატონ ნიკოლოზ, აუცილებლად ვიდაკითხოთ, რა არის საბოლოო მიზანი ამ ძალიან დიდი ძალისხმევის? ერთის მხრივ ეს არის ფერმერებისთვის ხარჯების შემცირება, ასევე პროდუქციის ფასის შემცირება, შემდეგ უკვე აქედან გამომდინარე, რადგან თვითღირებულება შემცირდება და ასევე ბაზრის სტრუქტურის გაუმჯობესება. ანუ რა მიზნამდე უნდა მიხვიდეთ და რა ვადაში? მიზანი არის მთავარი, რომ ფერმერისთვის იყოს ხელმისაწვდომი ხარისხიანი პროდუქცია და მათ მიერ გატარებულ ღონისძიებებს ჰქონდეს მაღალი ეფექტი. ფერმერებს ჰქონდეთ შესაბამისი ცოდნა და როგორც აღვნიშნეთ, სამოქმედო გეგმაში დიდი წილი უჭირავს, ასე ვთქვათ, ფერმერების ცნობიერების ამაღლებას, მათთვის საკონსულტაციო მომსახურების გაწევას და ამ დროს მათი, ასე ვთქვათ, ეფექტურობა, რა თქმა უნდა, იზრდება და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, როდესაც პროდუქცია არის ხელმისაწვდომი, რა თქმა უნდა, თვითღირებულება თითოეული კილოგრამი მოწეული მოსავლის არის შედარებით ნაკლები და უკვე პროდუქცია არის ჩვენი კონკურენტუნარიანი და ამ კუთხით, როგორც აღვნიშნეთ, სამოქმედო გეგმა პირველ ეტაპზე იყო 10 წლიანი, თუმცა ძირითადი აქტივობები უკვე 2029 წლამდე უნდა განხორციელდეს. კი ბატონო, და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში სანქციების გამკაცრება თუ განიხილება სწორედ გეგმიდან გამომდინარე ბოლოსკენ ციცრონდა. ასევე ამ ყველაფრის პარალელურად სააგენტო ამკაცრებს სარეალიზაციო ობიექტების კონტროლს, სახელმწიფო კონტროლის პროგრამის ფარგლებში თითოეულ ობიექტში არანაკლებ ორჯერ შევა ჩვენი ინსპექტორი, მოხდება ნიმუშების აღება, 500-ზე მეტი ნიმუში იქნება აღებული და გამოკვლეული ლაბორატორიულად და ასევე ჩვენ ვერგავთ კვლევის ახალ მეთოდებს და პირველ ეტაპზე საჭიროებიდან გამომდინარე საზღვარგარეთაც მოხდება გარკვეული ნიმუშების კვლევა, რომლის შესაძლებლობაც ამ ეტაპზე ქვეყანას არ აქვს, თუმცა ასევე ლაბორატორიული შესაძლებლობის გაძლიერებაც იგეგმება ამ სამოქმედო გეგმის ფარგლებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, ნიკოლოზ მესხი, სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით აქცენტირებულად პესტიციდებისა და აგროქიმიკატების ფასებისა და ხარისხის საკითხზე, რაც აქტუალურია ბოლო პერიოდში ჩვენთან.